ირანის ისლამური რესპუბლიკის შერაღებული ძალების ერთ-ერთი მეტაურის განცხადებით სახელმწიფო საჰაერო თავდაცვის სისტემა ისტორიული დედაქალაქის ისპაჰანის თავზე რამდენიმე სამხედრო დრონს გაუხსნა ცეცხლი. ისპაჰანთან ახლოს განთავსებულია დიდი სამხედრო საჰაერო ბაზა. ამ ბაზაზე კი ჯერ კიდევ ისლამურ რევოლუციამდე თეირანის მიერ ვაშინგტონისგან შეძენილი სამხედრო საჰაერო ხომალდებია დისლოცირებული. ისპაჰანთან ახლოს მდებარეობს სახელმწიფოს ბირთვული პროგრამის ინფრასტრუქტურის ნაწილიც. ისპაჰანში აფეთქების ხმა არის მოდა. ეს გახლდათ ჩვენი საჰაერო თავდაცვის სისტემა, რომელმაც საეჭვო ობიექტი გაანადგურა. შედეგად არავინ დაშავებულა და არაფერი დაზიანებულა. ჩვენი ხმელეთი, ცა და წყალი საიმედოდაა დაცული. განცხადება გაავრცელა ირანის ისლამური რესპუბლიკის პრეზიდენტმაც. ჩვენს მიერ მიტანილი იერიში ისრაელზე ჩვენი სიმტკიცისა და სიძლიერის ნიშანია. ეს აუცილებელი, საჭირო და გამაერთიანებელი ნაბიჯი იყო. ვამაყობთ ჩვენი შეიარაღებული ძალებით. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის საერთაშორისო ატომური სააგენტოს მეთაური კი ამბობს, რომ თავდასხმის შედეგად ირანის ისლამურ რესპუბლიკაში მდებარე არც ერთი ატომური ელექტროსადგური არ დაზიანებულა. საბედნიეროდ შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ არც ერთი ატომური სადგური დაზიანებული არ არის. ირანის ისლამურ რესპუბლიკაში ბევრი ატომური სადგურია და ისპაჰანის სიახლოვეს განსაკუთრებით. ჩვენ შეშფოთებულნი ვართ არსებული რისკებით და ყველა მხარეს თავშეკავებისგან მოუწოდებთ. არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით საუბრობენ სამხედრო ანალიტიკოსები. ირანის სტრატეგია გულისხმობს სატელიტი აქტორებით საგარეო პოლიტიკური და სამხედრო მიზნების მიღწევას. როდესაც ისრაელმა ირანის კუთვნილ საკონსულოზე მიიტანა იერიში, ეს ახალი ხილი გახლდათ და თეირანს მოუწია ახალი გზით პასუხისგაცემა. რეგიონში მთავარი შემაკავებელი ძალა ამერიკის შეერთებული შტატებია. ვაშინგტონის შიშით ვერავინ გაბედავს რეგიონული ომის წამოწყებას. ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით განცხადებები გაკეთდა დემოკრატიული დასავლეთის სახელმწიფოთა მაღალჩინოსნების მიერ. მოწმენი გავხდით ირანის მიერ აქამდე არნახული მასშტაბის იერიშისა ისრაელზე. 300-ზე მეტი სამხედრო დრონი და რაკეტა იქნა გაშვებული ისრაელის მიმართულებით. ჩვენ პასუხისმგებელნი ვართ ისრაელის უსაფრთხოებაზე. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ისრაელმა ვაშინგტონი ბოლო წამს გააფრთხილა ირანზე დაგეგმილი იერიშის თაობაზე. არავინ დაშავებულა და დაღუპულა. ისპაჰანში მცხოვრები იტალიელებიდან არავინ დაშავებულა. ირანის საჰაერო სივრცე კი გაიხსნა, ცხოვრება გაგრძელდება და მშვიდობის შენარჩუნება უზენაესი მიზანია. ჩვენ დავგმეთ ირანის მიერ გაუმართლებელი და ყველასთვის რისკის შემცველი იერიში ისრაელზე. ისრაელს აქვს თავდაცვის უფლება. მე ველაპარაკე ისრაელის თავდაცვის მინისტრს და კიდევ ერთხელ გავუსვი ხაზი რეგიონში მშვიდობის შენარჩუნების მნიშვნელობას. ჩვენ ვიხილეთ სამხედრო მოქმედებების კიდევ ერთი ტალღა. საერთო პრინციპი უნდა გქონდეს. ეს პრინციპი კი ესკალაციისა და რეგიონული ომის თავიდან არიდების მიზნით მასშტაბურ დიპლომატიურ ძალისხმევას გულისხმობს. კრემლში კი მიაჩნიათ, რომ დასკვნების გაკეთება ჯერ ადრეა. ჯერჯერობით ისრაელის ხელისუფლების წარმომადგენლებს განცხადება არ გაუკეთებიათ. ჯერ ადრეა დასკვნების გაკეთება. ბევრი დეტალი უცნობია. რაც არ უნდა მომხდარიყო, ესკალაცია მიუღებელია. ირანის ისლამური რესპუბლიკის ქალაქთა ქუჩებში დემონსტრაციები იმართება. მონაწილე მოქალაქეები სკანდირებენ: „სიკვდილი ისრაელს!“